რუსთავში რამდენიმე თვეა მერი ისა და მიმდებარე ტერიტორიის გაყიდვის საკითხს განიხილავენ. ტერიტორიით ამჟამად ახლად შექმნილი კომპანია Old Rustavi 49-წლიანი იჯარით სარგებლობს. რუსთავის ცენტრში მდებარე შენობითა და ფართით სხვა პირებიც არიან დაინტერესებული. ისინი ტერიტორიის გასხვისებასთან დაკავშირებულ პროცედურალურ უზუსტობებზე საუბრობენ. Rustavis meri shenobis gaqidvis sakitqi gansakutrebit aktualuri mas shemdeg gaxda rats shenobis cin arsebuli tsentraluri moedani kulturuli da sarekreatsio funktsiit daidvirta. Moedanze sva mshenobobebi dachkarebuli tempit mimdinareobs. Chem merobis periodi suri mkonda ro gaqeduliqo meris administratsiul shenoba, imetoro meotvi ro administratsiul shenoba khalakis khemzvanelobis unda iqo sadats upro meti mesokhleoba ares mit umeta rats kommunisturi shenoba ari da სასურველი უფრო გამჭვირვალე რაღაც შუშებიანი შენობა ყოფილიყო. 10 ივლისს რუსთავის საკრებულოს ხელმძღვანელმა კახა გურგენიძემ აუქციონზე ეგრეთ წოდებული აღნაგობი დატვირთული მიწა გამოიტანა. აღნიშნული მიწა ახლად შექმნილმა კომპანია Old Rustavi-მა 49-წლიანი იჯარით აიღო. Old Rustavi-ის მფლობელი ხელისუფლებასთან დაახლოებული პირი თეიმურას ქოქიაშვილია. ეს ტერიტორია აღნაგობის ხელშეკრულებით აქვს შეპესე Old Rustavi-ს. Rustavis meris mimdebare territoriis gasqvisebastan dakavshirebul protsedurul dargoebze saubrobs territoriis shedzeni daintereserebuli mokhalake Vakhtang Qavelashvili. Auktsioni dargoebuda sruliad zhan didi kanon dargoebit, sadats ariqo mititebuli arts is rom shenobebi dgamitsaze, arts is iqo mititebuli rom ramisamarti iqo zustad sakadastro kodits ert-ert mitsaze iqo dargoebit mititebuli rata საერთოდ ვერავინ გზაკვალი აეგმიათ ამ აუქციონებთან დაკავშირებით. შეიცვალა რუსთავის მერის მისამართიც. ადრე მისამართად მითითებული იყო ქალაქ რუსთავის გამზირი კოსტავას 20-ის მიმდებარე ტერიტორია. ახლა კი ოფიციალური მისამართია რუსთავის გამზირი კოსტავას მიმდებარე ტერიტორია. ამით დაინტერესებული პირებისთვის ბუნდოვანი ხდება არის თუ არა ტერიტორია გასხვისებული.